დიდი მადლობა ესეთი შეხვედრისათვის. მინდა მადლობა გადავუხადო პირველ რიგში ამ ქალბატონებს და ბატონებს ვინც მობრძანდით და დღევანდელი ჩვენი ერთსრულოვნება კიდევ ერთხელ დაამტკიცეთ. მინდა ჩვენ სახელოვან სპორტსმენებს მადლობა გადავუხადო. დღეს ამდენი სახელოვანი სპორტსმენი, ამდენი მსოფლიო ჩემპიონი, ამდენი მოწინავე სპორტსმენები, საქართველოს ნაკრების წევრები, რომელსაც ალბათ ძალიან დიდი მომავალი აქვს და ძალიან ბევრჯერ საქართველოს დროშას ააფრიალებენ და საქართველოს ჰიმნის შესრულება და მადლობა უნდა გადაგიხადოთ მოსვლისათვის და ყოფნისათვის. უნდა გითხრათ, რომ ალბათ ტრადიცია მეორდება და ბედის ირონიაა თუ როგორ ხდება არ ვიცი, მაგრამ ზუსტად 4 წლის წინ, როცა აი ესევე დეპუტატობის კანდიდატი ვიყავი, მაშინ ვახტანგ ქჩეულიშვილი ჩემი მოწინააღმდეგე იყო, დღეს ერთ ბლოკში ვართ, ერთად ვმუშაობთ და ბატონი ირაკლი ბოჭორიძე აჯამებს ამ შეხვედრას. ბატონი ირაკლი ასარჩია შესული, აი დაუჭირებთ ხარი, აი ესე ვქნათ და აი ვახტანგ ქჩეულიშვილი და გამოიშვირა ჩემზე ხელი. აი ეტყობა რაღაცა არსებობს, რაღაცა არის დღესაც. ზუსტად ისევე 4 წლის წინანდელი ამბავი გამეორდა, სამწუხაროდ მაშინ ჩვენს გვერდით იყვნენ ის პოლიტიკოსები, დღეს რომელიც ჩვენი მოწინააღმდეგეები არიან, რომლებმაც ყველა დიდება და რეგალიები მიიღეს და დღეს განუდგნენ ამ პოლიტიკას, პრეზიდენტის სკამის სილუეტი გატრიალდა და უკვე დაიწყო ბრძოლა პრეზიდენტის სკამისათვის. ჩვენ გორელებს, მე მინდა გითხრათ, რომ ბედნიერი ხალხი ვართ. მე უნდა მადლობა გადაუხადო ბლოკის ლიდერებს, ხელმძღვანელობას, ჩვენს რწმუნებულს ბატონ დავით გობლიანიძეს, რომ საშუალება მოგვცა მართლა ესეთი სახელოვანი ხალხი, როგორიც არის ბატონი გოჩა ძაცოქოვი, როგორიც არის ბატონი ბორია გოგიჩაიშვილი, როგორიც არის გიორგი კანდელაკი, რომ შიდა ქართლის სახელს წარმოადგინენ. დამერწმუნებთ, რომ ეს ის ხალხია, რომლებმაც ტატამზე, რინგზე მოიპოვეს ძალიან დიდი წარმატებები, ხალხმა, რომლებმაც ეს წარმატებები გააგრძელა და დღეს ნამდვილად სახელოვანი მეცენატები და მეწარმეები არიან, ხალხი, რომლებიც ყოველთვის ზრუნავდნენ ქართლზე, ჩვენზე და ასევე იზრუნებენ მომავალშიც საქართველოზე. რაც შემეხება მე ერთ-ერთი თქვენგანი ვარ, ჩვეულებრივი გორელი კაცი, რომელსაც ძალიან მიყვარს გორი, ძალიან მიყვარს გორის რაიონი, იმიტომ რომ მთელი ჩემი მამპა-პაპა და მოდგმა სულ ყველანი აქა ვართ დაბადებულები, გავიზარდეთ ამ ქალაქში, თქვენ ვართ ძლიერ საქართველოში. მადლობა ყურადღებისათვის. მე რა მინდა გითხრათ? რატო დავდგით ჩვენ იმ ადამიანების გვერდში, რომლებიც დღეს აქ იქ ჩემი ბატონი ვახტანგ ყანჩაველი, ბორია, გიორგი და პარლამენტში იყვნენ მსოფლიოში უძლიერესი და 76 ქვეყანაში ამერიკის შეერთებულ შტატებში გახდნენ მსოფლიოს ჩემპიონი, ეს არ არის პატარა საქმე. და ეს ზუსტად მეტყველებს. ვიზმულო თქვენ კეთილდღეობისას. დიდი მადლობა. სანამ გამოვიდოდი, ერთ პატარა კურიოზს მოგიყვებით, ჩვენი აღმატელი ბატონი გურამ პაპიტაშვილი ზის ჩემ გვერდში და მეუბნება, რომ აქ მაინც დაგინახო მიკროფონი, თო იქ რო მოხვდები პარლამენტში, იქ შენ გამომსვლელი არა ხარო და ყველად მგონია ბატონო გურამ, იქაც ძალიან აქტიურები ვიქნებით და აქტიურობას მოგიწოდებთ თქვენ, რომ აი ორში მობრძანდით და ისედაც ამდენი რეკლამებით, ამდენი ტელევიზიიდან. დღეს გამოჩნდება, ვინ ცოდნია, ვინ ფარსადანი, ვიცი სამშობლო ან აქ არის, ან არსად არის, ვინ ერთ გულია სამშობლოსი და ვინ ორგული, ვინ შიშარა და ლაჩარია და ვინ ლომგული, დგას განსაცდელი, დგას გამოცდის მძიმე წუთები, სულ ახლოს მოსჩანს ის ოცნება ნაცადუდები, საქართველოა უმთავრეს და უფრო მთავარი, რომელსაც ჰქვია ჩვენი აცმყო და მომავალი. გავერთიანდეთ, გავერთიანდეთ, გავერთიანდეთ ახალი საქართველო. საქართველო. ვინც.